თქვენ როგორ შეაფასებთ იმ მოვლენებს, იმ ფაქტებს, რომლებიც ჩვენს თვალწინ ვერ ვიტყვი რომ ამ დღებში ვითარდება, იმიტომ რომ ამ დღებში უბრალოდ საზოგადოებამ დაიწყო, გაიგო ამის შესახებ და დაიწყო ამის შესახებ საუბარი, თორემ ხელისუფლებას ბევრად უფრო ადრე შეეძლო მოქმედების დაწყება. მოგესალმებით. ხელისუფლების შეცდომების თუ დანაშაულის ყველაზე კარგი მაჩვენებელი სწორედ ესეთი ერთეული შემთხვევებია. ყველა ხელისუფლება, რომელიც გავსი ტიპის შეცდომებს უშვებს, ნამდვილად ცუდად ამთავრებს. რა არის ეს შემთხვევა და რატომ არის მისი მასშტაბი ძალზე დიდი და შემაშფოთებელი? აქ გაჟღერდა ესეთი რამ, რომ რუსეთის ინტერესებში შედის, რა თქმა უნდა, რუსეთის ინტერესებში შედის ის, რომ მთელ მსოფლიოს აჩვენოს, რომ ეს არის ძლიერი დაუნდობელი ძლევამოსილი სახელმწიფო და თვით აი ასეთ ერთეულ შემთხვევებსაც კი უყურადღებოდ არტოვებს. ტრაგიზმი ამ მოვლენის რაში მდგომარეობს? იმაში, რომ საქართველოს ხელისუფლება რა ფორმით იქნება, ეს ნებით, უნებლიეთ, განზრახვით თუ ასე შემდეგ, უცებ აღმოვაჩენთ, რომ საკუთარ კონსტიტუციურ ვალდებულებას ვერ ასრულებს, არ ასრულებს და არიცავს საქართველოს მოქალაქის ინტერესს. და საიდან უნდა დავიწყოთ? იქნებ ის მესაზღვრე დავკითხოთ რა მოხდა, ნახევარი საათი რო ყავდა, იქნებ ნახოთ სახელი და გვარი გავიგოთ ამ ადამიანის, იქნებ ვიღაცამ დაურეკა და უთხრა გაატარო და ნახევარი საათი დაიბნას, უდღეში ჩააგდეს ის ადამიანი, ხო? საიდანღაც უნდა დავიწყოთ ამ ამბის გარკვევა. და მთელი უბედურება კიდე ამ ყველაფრის ის არის, რომ საქართველოს ხელისუფლებას ნათლად ეტყობა სწორედ, რომ რუსეთის ამ ძლევამოსილების ძალიან ეშინია უკვე, ეს ბევრ რამეში იკვეთება. იკვეთება იმაში, რომ ნატოს მიმართ დამოკიდებულება იცვლება. მაგალითად, თავდაცვის მინისტრი არ ჩადის ნატოს სამიზე და საერთოდ არ იყენებს შესაძლებლობას იქ ორ მხრივი მოლაპარაკებების და შეხვედრების. ჩვენ აქ ვხედავთ, რომ ეს ტენდენცია ჩანს. გაზპრომთან დაკავშირებით იცვლება მოლაპარაკებების პირობები იმ ფონზე, როდესაც მთელს ევროპაში უკვე გაზპრომს ღუდავენ და მის ცდილობენ, რომ შეამცინონ მას ენერგო დამოკიდებულება და ამ დროს ჩვენ ხელისუფლება გვეუბნება, რომ არა შეუძლებელი ეს არა კომერციული საიდუმლოება და არავითარი პრობლემა ამაში არ არის. იმ ფონზე, როდესაც მსოფლიო შეძრა ალეპოში მომხდარმა მოვლენებმა, რესპუბლიკელებმა მოითხოვეთ, რომ პარლამენტმა განცხადება გააკეთოს, მერე ოპოზიცია მოითხოვა, შეიტანა განცხადება და საქართველოს პარლამენტი სრულიად გულგრილია რუსეთის მიერ საერთოდ კაცობრიობის მიერ მიმართ ჩადენილი დანაშაულების მიმართ. და შესაბამისად აქ ეხლა გვიკვირს, რაც ხდება ის, როდესაც ერთ უწყინარ განცხადებას თხოვს საზოგადოება, რომ დაგმე რუსეთის მოქმედებები უდანაშაულო ადამიანების განზრახ დახოცვაში. ამასთან დაკავშირებით ვერ ბედავს განცხადების გაკეთებას. საქართველოს რკინიგზის წილების გასხვისებაზე მიდის ლაპარაკი დღეს მთავრობაში. ეს ყველაფერი არის ჯაჭვი საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულებს. აი დღეს თქვენთან მოსვლამდე თქვენი ვეთერში უსმენდი, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები ლაპარაკობენ ისეთ სისულელეს, რომ ევროატლანტიკური ალიანსისკენ სწრაფო პრეამბულაში რომ ჩავწეროთ, ეს თურმე საქართველოს სუვერენიტეტს შელახავს და თურმე ევროკავშირის წევრი ქვეყნები, ნატოს წევრი ქვეყნები მათ სუვერენიტეტი არ აქვს და ჩვენ რომ გამოვხატოთ ეს სტრაპო, ეს იქნება ჩვენი სუვერენიტეტი შელახვა. და ასეთი რბილი, მე უფრო არაკომპეტენტურს დაუძახებდი, მაგრამ რიტორიკით რაღაცა საქართველოს მოსახლეობას აჩვევენ იმას, რომ რაღაც ჩვენ ძალიან მაგარი ქვეყანა ვართ და ხა რუსეთს ისედაც ვერ გებმის, ისედაც გაუწევთ წინააღმდეგობას, მოკლედ პრობლემა არ გვაქვს რუსეთთან, ევროპის, ნატოს დაცვის გარეშე ჩვენ შევძლებთ, რომ ვიყოთ ძლიერი. და ეს ფსევდო პატრიოტული რიტორიკა ძალიან უკვე თვალშისაცემი, ძალიან სმენადი გახდა ჩვენი საზოგადოებისთვის. და სამწუხაროა, ზუსტად აი ეს ფაქტიც, როდესაც საქართველოს მოქალაქის ინტერესებს არიცავს და კონსტიტუციის მოთხოვნებს არღვევს ხელისუფლება, ესეც მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენი ხელისუფლება აშკარად სერიოზულ ანგარიშს უწევს რუსეთის ინტერესებს და ამით აზიანებს ჩვენ სახელმწიფოებრივ ინტერესებს. დიდი მადლობა.